Κάθε τη ρεγιόνη και είσαι αυστήκια σε μπτζου. Κούσιν σάγα μου σλίρ, τσου είμαι σέντε κατ' κάθε τη σάτα μου μπιλοξέμπι, σα χορεμπελ σάχλεμπι, σάρτε πεμπιτα, σάκαρ μη δαμένα κοτε μπιτα ή τμπορα κάρμε, σα χορεμπελ σάχλεμπι, σάχουρα επικάτα χαντα τάγλε τζιλί, αμπράβο τσλι αν χέμπι. Στικέ εγγόλαζε με τα τκούρτια αν ιστράιον ή τα αζαραλά, δε τα λεψέ τσουένι κορεσποντεντι, τι άλλα βερδε σου λύσα ο πρεψάχλα πίρδα πυρέτερση, τι αερογορία ανδροή τη κάθε τη αρσεβολή σιτουάτσια. Тяхц Охандельма Стикиям Гурджанис муниципалитети მნიშვნელოვნა დააზარალა. Თლიანად მწყობრიდან არის გამოსული ინფრასტრუქტურა ძლიერმა წმიამ, რომელსაც თან სეტყვა და ქარიშხალი ერთვოდა. 200-მდე საცხოვრებელს გადახადა სახურავი გურჯანში 9 აპრილის ქუჩაზე. მრავალსართული საცხოვრებელი სახლებიდან ჩამოქცეულმა სახურავმა ქვეშ მოიყოლა რამდენიმე ავტომობილი, თუმცა იქ მყოფ მგზავრების ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის დამაკმაყოფილებელია. მათ ტრანსპორტიდან დროულად გადმოსვლაში მოასწრეს და მცირე დაზიანებები აღენიშნება. ძლიერი ქარიშხალისგან მოგლეჯილია ასწლოვანი ხეები და განადგურებულია ქარსაცავი ზოლები. ამ დრომდე ასეულობით აბონენტს არ მიეწოდება ელექტროენერგია, დაზიანებულია მაღალი ძაბვის გადამცემი ელექტროსადენები და წაქცეულია ელექტრობოძები. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ასეულობით ჰექტარზე განადგურებულია სასოფლო სამეურნეო სავარგულები და საკარმი და მონაკვეთები. მოწეული ყურძნის მოსავალს 80% დასწყვილია. აქაურების თქმით, ის რაც 19 ივლისის სტიქიას გადაურჩა, ამჯერად მთლიანად განადგურებულია. ჩვენ შეგვიძლია დაზარალებული მოსახლეობის კომენტარები მოვისმინოთ. ეზოში ვაჩერებდი მანქანას. კრიშა მოწყდა მაღალიდან ჭერიდან, ჩამოვარდა და ზედ დაეცა მანქანას. ნუ თოლშვილი ძილით გადავშით რა, ძილით გადამოვიყვანე მანქანა. მანქანა ძალიან დაზიანებული. დაზიანებულია, შიგარის მოყოლილია და დაჯაჭყილია სუნთლიანი. საშინელი რაღაც მოხდა რა, კორპუსში შემოუხვია თუ არა, ამოვარდა გრიგალი თუ რა იყო რა. ესენი თავგწერელი რაღაცა მოხდა რა. ახადა კორპუს სლიანად ეს სახურავები, დაგვეცა მანქანაზე ზეთ, შიგნით მოუყვებით, ბავშვები იყვნენ, თეთრი ოჯახი ვიყავით. რა ვიცი, აი ბეჯზე ვარ გადარჩენილები რა, პატარ-პატარა ტრავმები მიიღეს ოჯახის წევრებმა. წუხა გვიანღამით საგანგებო თათბირი გამართა პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა გურჯანის მუნიციპალიტეტის გამგეობაში. მან სოფლის გამგებლებისგან სტიქიის შედეგების შესახებ კონკრეტული ინფორმაციები მოისმინა და მათ დავალებები მისცა. რაც შეეხება ზალს, ამ დროისთვის მისი ოდენობა უცნობია. როგორც მოსახლეობა, ასევე სპეციალური კომისიები სტიქიისგან მიყენებულ ზალს რამდენიმე დღეში დაითვის და ამის შემდეგ გადაწყდება და ხის დახმარებას მიიღებს მოსახლეობა. დიდი მადლობა გურჯანიდან თეა ალავერდაშვილი საუბრობდა.